რა გჭირს რა მე მოხდა? არაფერი რა უნდა მოხდეს? რამე ისეთი რომ მომختارიყო, რაც აუცილებლად უნდა გწოდო და ხო გეტყოდია რა. ჩაიხედე ტელეფონში რა სახე გადევს. დაღლილი ვარ მაკო. დამღალავ ამდენმა კრეტინმა გარშემო. კარგი, მაშინ მეც მასე გეტყვი ხოლმე. როცა მეკითხები, რა მჭირს, ვის ვემესიჯები, რა მოხდა? ეგ ტრენინგებზე ისწავლე? რო ქალმა და კაცმა ერთნაირად უნდა ილაპარაკო. არა, სოსო. ჩემი ტვინი მაქვს. მეგონა შენც ასე თვლიდი. ნუ აქამდე ჩემი ჭკვიანი გოგოს მეძახდი. ხოდა კიდე დაგიძახებ, როცა დაიმსახურებ. და ახლა რატო არ მომსახურებ? ავიცი, ბევრჯერ გითხარი მაკო. მე არ ვცემ პატივს ადამიანებს, რომლებიც სხვისი ბოდვის მიხედვით ცხოვრობენ. და ამაში კიდე ფულს იხდიან. ხო აღარ დავდივარ. ხო, მაგრამ ხო დადიოდი არა მაკო?